კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის კურიერი 2 საათზე, გიყვებით ახალ ამბებს. Რუსეთის თავდასხმას ამდრომდე 121 ბავშვი სიცოცხლე მსხვერპლა. Სხვადასხვა ხარისხის დაზიანება მიიღო 167-მა, ინფორმაციას უკრაინის გენერალური პროკურატურის ოფისი ავრცელებს. Ამ დროისათვის არსებული ინფორმაციით, 3 ადამიანი, მათ შორის 2 ბავშვი დაიღუპა ლუგანსკის ოლქის ქალაქ რუბეჟნოეში. Ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით, გასულ ღამით რუსი სამხედროების მიერ ქალაქზე შეტევის დროს ჭური მოხდა ერთ-ერთ მრავალსართულიან საცხოვრებელ სახლს. Ამასთან ოკუპანტებმა ღამე კიევის კიდევ 2 რაიონი დაბომბეს, არიან დაშავებულები უკრაინული მედიის ინფორმაციით. Ნივკში საცხოვრებელ კორპუსებზე თავდასხმა გრადით გახორციელდა. Უკრაინული მედია წერს, რომ რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა ჩერნიგოვში მდინარე დესნაზე მდებარე საავტომობილო ხიდი დაბომბეს, რომელიც ქალაქს კიევთან აკავშირებდა. Შედეგად დაზიანებულია ხიდის ერთ-ერთი ღერძი. Ამასთან საოკუპაციო ძალებმა მარიუპოლისაკენ მიმავალი მოსახლეობის ევაკუაციისათვის გაკუთვნილი 11 ავტობუსი ხელში ჩაიგდეს. უკრაინის მთავრობის ცნობით რუსებმა ავტობუსები მათი მძღოლები და საგანგებო სიტუაცია სამსახურის რამდენიმე თანამშრომელი გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანეს. Საოკუპაციო ჯარებმა შეთანხმება დაარღვიეს და ევაკუაციის უფლება არ მისცეს მარიუპოლის 2 სოფლიდან მომავალ მოსახლეობას. ოკუპანტებმა აიყვანეს ავტობუსების 11 მძღოლი და საგანგებო სამსახურის 4 ოფიცერი. Მათი ადგილსამყოფელი ამ დრომდე უცნობია. ვითხოვთ მათ დაუყოვნებლივ გათავისუფლებას. Ჩვენ ბუზრუნველყავით ჰუმანიტარული დერეფნის მუშაობა მარიუპოლის ევაკუაციისთვის. 1100 ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა ბერდიანსკი. Ახლა ისინი ზაპოროჟიეში უსაფრთხოდ არიან. მარიუპოლიდან ზაპოროჟიეში კერძო ავტომობილებით 5926 ადამიანი ჩავიდა. ბერდიანსკში შევიდა ჰუმანიტარული დახმარება, მათ შორის საკვები და მედიკამენტები. Ucrainis prezidentis ofisis khamzghanelis mrchveli asakhelebs 4 nabichs, rata tsinaagmdegoba gauzia rusul sisastikes. Esenia tanamedrove sahaero tavdatsva sakruizo raketebi da sabdzolo masala mdzime reaktivuli sistemebisatvis, katsri navtobis embargo da bolus dakhuruli portebi rusuli gemebisatvis mtels msoplioshi. Tsvirpaso partneroba saqiroa 4 nabichi imisatvis rom ar davinakhot chven mokluli bavshobis tvalebi da ar vigrdznot damtsvari Mariupolis sunis sizmarshi, tsers Mikhailo Podolyaki Twitterzan. Moscovici დასავლეთს აფრთხილებს Sergei Lavrovis განცხადებით უკრაინაში სამშვიდობო მისიების გაგზავნა რუსეთისა და ნატოს შეერაღებული ძალების პირდაპირ შეტაკება იქნება. Ამის შესახებ ქვეყნის პირველმა დიპლომატმა მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობების სახელმწიფო ინსტიტუტში გამოსვლისას განაცხადა. Ბევრ სურდა სიტუაცია ჩიხში შესულიყო, ამაში კი ამერიკელები ცალსახად გადამწყვეტ როლს ასრულებენ. ვაშინგტონი მიზნად ისახავს სიტუაციის დრამატიზებას. Საშუალებას აძლევენ ზელენსკის გამოვიდეს მსოფლიო პარლამენტების წინაშე. Ყოველი ასეთი გამოსვლის შემდეგ ის ემოციების ფონზე კვლავ თხოვს ნატოს ჩართვას კონფლიქტში. Ჩვენმა პოლონელმა კოლეგებმა უკვე თქვეს, რომ ახლა ნატოს სამიტი იქნება და სამშვიდობოების გაგზავნა სურთ. Ფიქრობ, ესმით რაზეც საუბრობენ. Ეს იქნება რუსეთისა და ნატოს შეიარაღებული ძალების სწორედ ის პირდაპირი შეტაკება, რომლის არიდება ყველას არამარტო უნდო და არამედ ამბობდნენ, რომ არასოდეს უნდა მომხდარიყო. პოლონეთის წარმომადგენლები ცნობილნი არიან თავიანთი არასტანდარტული სულებით, რომლებიც მიმართულია დიდი უბედურების პროვოცირებისკენ და არ გამოურიცხავ, როდესაც ისინი სამშვიდობო ძალებზე საუბრობენ, გულისხმობენ მათ საზღვარს უკრაინის დასავლეთით. Ამ პროვოკაციის მეორე მიზანი არის ის, რომ საუბრები მიდის არამარტო სამშვიდობო მისიის კონტინგენტზე, არამედ იმაზე, რომ ნატო თუ არა, მაშინ ბალტიისპირეთის ქვეყნების ბატალიონები შევიდნენ უკრაინის დასაცავად. Ჩვენი პოზიცია ნათელია, მკაფიოდ წარმოადგენთ ჩვენი მიდგომები მოლაპარაკებებში. დასავლეთის ქვეყნები ცდილობენ შუამავლის როლის შესრულებას, მაგრამ ჩვენ გვაქვს მკაფიო წითელი ხაზები, რომელზედაც წლებია ვსაუბრობთ და ახლა უკვე მხოლოდ საუბრებით ვერ შემოვიფარგლებით. ნატო სამიზე განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაეთმოს უკრაინასა და საქართველოს. საქართველომ, უკრაინამ და მოლდოვამ მომდევნო რამდენიმე კვირაში უნდა მიიღონ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, განცხადება პოლონეთის პრეზიდენტმა გააკეთა. ხოლო ბრიუსელში დაგეგმილი ნატო სამიტის შესახებ ანჯეი დუდამ ბუქარესტში ისაუბრა, ის რუმინეთის პრეზიდენტ შეხვდა. მსოფლიო ლიდერებთან ერთად ბრიუსელში ჩადის ჯო ბაიდენი. სამიტის დეტალებზე ზუსტად 1 საათში თამარ ნუცუბიძე ბრიუსელიდან ისაუბრებს. Ძლიერმა ქარმა ქუთაისში ასწლოვანი ხეები მოგლიჯა, რუსთაველის ქუჩაზე ხისტოტი მამაკაც დაეცა, ის საავადმყოფოში გადაიყვანეს. სასტუმრო თბილისთან კი ერთი ავტომობილი დაზიანდა. Ამასთან არსებული ინფორმაციით დაზიანებულია ელექტროგადამცემი ხაზები და რამდენიმე შენობის სახურავი.
Noșiam obținuti, tânșeul îl poam. Mancan însă, da imtura. Anam ne da și bunul, tolia gera, tolia da și bunul. Anam ne da scolete. Chiu knișan zăvi decât. Clear ma carmat. Acția, he, da aziena automobile bie uralot. Ești ce mici teli mancanata. Ager meuri adam ianii romeli suba. Kitcuș mancanata, da liari samtu xarot. Rez dividan cu taiși. Cunvar este clieri cari. Unul sînt care da xulă bie hormuz dat kilometri saat și gahlaut. Hidrometeorologii sunt în acea măsură, cu locația de problemă, dar acolo vii, odată de adgliză, mocta magalt, aniani, hei, visacceva, asevi, da, zara, da, tia, da, mi-ani, romelic, da, zara, da, oni, iar, clinica și, sa, angibul režim și mușov, meris, hola, sam, sa, hurebi, asevi, meris, oficialul, gurze, gamu, pe clinicul, iar, celi, hazis, sa, contactul telefonic, nu, mi-a dat, sa, sa, hurebi, așa, uzli, iar, da, da, fixul, da, uianti, probleme, mi-aș, sa, hei. Am desfătat mă bzept sladu și s-a obrăbt urier și sam sadze, mă droi bit kem șuta băbit.